უსაფრთხოების კურსი ჟურნალისტებისთვის, კომუნიკაციების კომისია მედიის წარმომადგენლებისა და ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის ტრენინგი ჩაატარა. ორდღიან სწავლებას როიტერის ჟურნალისტი მაკა ანთიძე და ფოტორეპორტიორი დავით მძინარიშვილი უძღვებოდნენ. სემინარის ფარგლებში მონაწილეებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მიეწოდონ საზოგადოებას სრულფასოვანი ინფორმაცია დემონსტრაციებისა და სამხედრო კონფლიქტების გაშუქებისას, ისე რომ მათ ჯანმრთელობას ზიანი არ მიადგეს. ტრენინგი პრაქტიკულ სამუშაოებსაც მოიცავდა. აქციებია, დემონსტრაციებია, ჟურნალისტებს ჭირდებათ აი იმ წესების ცოდნა და არა მარტო წესების, ზოგადად იმის ცოდნა, როგორ იმუშაონ ესეთ სიტუაციებში. ჩვენ შევეხეთ როგორც თეორიულ ნაწილს განვიხილოთ უშუალოდ რისკების შეფასებას, მიტინგების, მასობრივი არეულობების დროს ჟურნალისტის მუშაობა უსაფრთხოების კუთხით. ანუ იგივე, როგორ უნდა მოიქცეს ჟურნალისტი, რა აღჭურვილობა შეუძლია ან არ შეუძლია გამოიყენო. ტრენინგი ემსახურება იმას, რომ ჟურნალისტებმა მიიღონ გარკვეული ცოდნა იმ უნარებზე, რომელიც საჭიროა კონფლიქტური სიტუაციების გაშუქებისას. ეს არის მნიშვნელოვანი, რათა ჩვენ ჟურნალისტებმა მინიმუმამდე დავიყვანოთ ის რისკები, რომელიც არსებობს.